ნონამ ახალ წელს მეზობლები გადმოიპატიჟა. მალე სტუმრებიც მოვლენ, წავიდე გამოვიცვალო რა სამგებარ. აი. აჰა, ესე არა ჯობია. ნონა! მოდით, მოდით. შემოვდგი ფეხი არ ვიცი მეტი. გაიხარე, გაიხარე. როგორც ყოველთვის არაფერი ტკბილი ხელში არ გიჭირავთ და ისე შემოხვედით ჩემ ოჯახში. გაიხარეთ. მეტი რაღა ტკბილი უნდა მოვიტანო, შენ აკეთებ ისეთ გოზინახს თხილითაც და ნიგზითაც, რომ მეტი არ შეიძლება. ყოველ წელს ერთი და იგივე გემო აქვს, თან ნატურალური თაფლით. ეხლავე მოგიტანთ, ორივე მაქვს თხილიც და ნიგოზიც. ეხლავე სანდომო, შენ გაიხარე, სანდომო, შენ რო არ იყო ყოველ წელს ვატყუებ ამათ, რომ ჩემი გაკეთებულია მეთქი ეს გოზინაყები. სანდომმა გაიხაროს. მალე! მოვალ ეხლავე, ეხლავე, ჭრი, მაცადეთ. ოვედი, აბა, იცოდე ბოლომდე. აჰა, აქ ავდებ და ბოლომდე შეჭამეთ ეხლა, აბა, მიდით. მეც ჩავკბიჩო. დედა! ხო, დედიკო? მეც მინდა გოზინაყი სანდომის. არ არის შვილო სანდომის, დედა შენის გაკეთებულია. სანდომის არის. რას ამბობს ნონა? კი, სანდომისა. კი დაიძინე! აუ, ერთ გოზინაყი მომაწოდე რა. დღეს ჩემთან გელოდები, ხო იცი? დღეს ჩემთან მოდი შეჩემა. დღეს ხო იცი ჩემთან ხარ? დღეს უეჭველი ჩემთან ხარ. კიდია დღეს გელოდები. მოდი დღეს ჩემთან ხარ. დღეს ხო იცი ჩემთან უნდა მოხვიდე. და არა, ნუ მისხავთ კაცო, არ მინდა. აუ, ვერ დავლევ დღეს რა, მანქანით ვარ ეხა თან და კაროჩე, კაი, ხო, კაი, ჯანდაბას დავლევ ერთ ჭიქას, ხა. აა ჩემო საყვარელო. ლექსი, კაი, გაჩერდი. ყველა გაჩერდი. ნახე. მოიცა რა ლექსი რა, მოიცა რა. აუ, დე თავი მტკივა აი რაღაც საშინლად. არა, შულ ჩამძვრალი რო ხარ, მანდ სად ხარ ჩამძვრალი? ჩამძვრალი. რატო გტკივა შვილო თავი? მე ვიცი, რაღაცა ისეთი იქნებოდა გამოგონებული, რის გამოც მანდ იქნებოდი ჩამძვრალი სულ და მაგიტო გეტკინებოდა თავი. აი, შენ გონია მე რამეს მომატყუებ, მოდია. იქებ თქვენ შემოგთავაზოთ ბატონო ზაზა რამე სად გეგზელო. ჰა? ნუ, ახო. მოკაისო, მე მინდა რომ მას მონახეში ამყოფოს, რა იქვა? მიჩვენებოს რა იქვა? ზაული, ჩვენი ზაული და სასპორტმენი დაუმტკიცოს მეცმენა. ჩვენ გვეშვას და ერთმანეთს არ დაგვეჭამოს. მე ლექსი და ლოლო გილოცავთ დამდეგ 2025 წელს. მრავალს და ეს არის. კარგია, კარგია, კარგია. აი, ახალ წელი რატომ ეზიზღება? აი, ყველაფერი ერთად როდებს. გადაიღეთ, გადაიღეთ, შვილო. ხო, აი ძალიან მათი აღმძღვრელია. უი. ვინეგრადი, გაროხის სალათა, ვინც შემსავით ძალიან ბევრი ჭამეთ, გისურვებთ გადაჩენას, მხნეობას და კუჭის გამძლეობას და თუ ცოცხალი ხარ კომენტარებში დამიწერე რომ ცოცხალი ვარო. დე, დღეს მე სკოლაში დავალება კარგად დავწერე. მაგრამ მასწავლებელმა მითხრა რომ უფრო მეტიც შეგიძლიაო. მაგრამ მე ყოფაქცევაზეც მითხრა რომ რა გითხრა? ძალიან კარგად იქცევიო, დე. ბა! ბუხ! ბუ! ბა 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 ბა! ბახ! ბუ! არა შენ ძმობას ფიცავ, აი ვაფშე ღერს აღარ ვეწევი რა. კაი. არა, კაი ბიჭო, მოიშვილო იყო, ვაფშე ერთ დღეს აღარ მოვწევ შენ ძმობას ფიცავ. რას აკეთებ? გაეთრიე ჩემი კლასიდან. მას გეღვეცები და რო გამომნანი. ნუ ყველაფერს გავაკეთებ. გაეთრიე ჩემი კლასიდან, სუსკეცი. არაფერი, ვისწავლე, შვილი, ვისწავლე. Let me tell you something! Let me tell you something! ვაშინ ძლიერო ნინძა ვინა ხარ? რას მაწყვეტინე, მე ვარ მადარა უჩიჰიანი. უჩი. ნოთისავები ვხობ, მეც უჩიჰიანი ვარ. ჰავლაბელი. ჰავლაბელი. ვონცე. მაიცა, შარინგანიები გაქვს თვალი? ბიჭო, მე მქონდა შენ მე ვიღაცა მოკლა. კაბუტოშ მაბუტო. ჰაში რამიანი მან? ჰაში რამიანი. იცნობ მაგ ვიც მაგარი რამზე როდი კაცი. ხები პროჩი მაგარ აუტო და გამომაცრო წაიღო. Jingle bell, jingle bell, jingle bell. ამ ლამაზ ბიჭს რა ქვია? ცოტნე. კარგია, კარგია, კარგია. ცოტნე კარგი ბიჭია. არა ცოტნე, არ იტირო. არ იტირო. არა, არა. ამ პატარა ბიჭს რა ქვია? ლაზარე. კარგია, კარგია, კარგია. ლაზარე კარგი ბიჭია, რა ლაზარე? ვერავინ ვერ პოულობს აქ ცხრიანს მეგობრებო. შენ თუ ეხა ცხრიანი იპოვე, ჩემგან საჩუქრად მიიღებ ფოლო ვიდეოს და წესი არის, რომ მოთაგული ადამიანი უნდა ყავდეთ გამოწერილი. გამოიწერეთ მოთაგული ადამიანი, იპოვეთ ცხრიანი და მოიგეთ ფოლო ვიდეოს საჩუქრად. აბა კარგად. მეგობრებო, გამარჯობა, მანანას მოაქვს ჩემი საჩუქარი. საჩუქარი მოგიტანე? აუ, მეტა რა არის? შენი აზრით რა არის? არ ვიცი, აი, ამაგენ არ მაქვს. კაი, მოკლედ ორი საჩუქარია. ვაუ. ჰა, პირველი არის ეს რაღაც. ავიღო? ეს თათებია ერთ წამით? არ ვიცი, ნახე. ხო. თათები. პატარები, მაგრამ საყვარლები და რამდენია შეთელი? გავითვალოთ მანით. 1 2 3 4 5 6. მეგობრებო, თქვენ რომ მირჩიეთ, რომ თემუდან გამოწერეო, თემუდან გამოწერე ეს 10 თათი და აი ესე ჩამოიტანეს. 10 თითი გამოვიწერე. კარგია? ძალიან. და მეორე საჩუქარი არის ეს ოთახში უნდა დავკიდოთ სანაცია. მივხვდი, ვაუ, რა მაგარია. აი ესეთი პატარა საყვარელი თათები. მართას უკვე იმდენი თათი დაუგრო და რო არ ვიცი. ბედნიერი ხარ? ძალიან. ხო და ახლა შენი ჯერია რომ მაჩუქო საჩუქარი. არა, მე უკვე მზად მაქვს საჩუქარი. ვაუ. შენი საყვარელი მომენტი მართა მოდის თავისი საჩუქრით. გაგიკეთე საჩუქარი. კარგი, მითხარი ამჯერად რა მომიტანე? გაჩვენებ და არა გეტყვი. ეს რა არის? მე სხვა ლეველზე ვარ, ბოქსი. მოკლედ, პირველ ტონალურ. ვაუ. თუმცა ცხერს პუმა და გახსენი აბა. ვაუ! კრემი. ლაში. ძალიან მაგარია. ეს სპონჟი. სპონჟი? არ ვიცი? რა არის სპონჟი? აი, ამატონში წაისმე, მაგრამ ბლაშს უნდა და ესე რო იზამ რა, ანუ რო გადააინერცირებს. კარგი, მადლობა. შემდეგ უცებ ხესები არ გამოვიდე, მაგრამ ცოტა. ვაუ. შემდეგ დიორი. აი, ეს რა არის? ეს ყველაზე მაგარი ყოფია, ეს მართლა დიორის რა, მეგობრებო. კრემი. ეს ალბათ მეგობრებო გეცოდინება თქვენ, ესე რო იზამ და ეს რო ამოვა და რო წაისმე. ასევე კრემი. ასევე ბლაში, ოღონდ სხვა ფერის. ვაუ! აუ, ძალიან მაგარი მაკიაჟის რაღაცები მოქვს. ვაუ! ვაიმე, ვაი! რო შემაპყურო თუ შეიძლება. ვაუ! ძალიან დიდი მადლობა მართა, აი შოკში ვარ უბრალოდ. ვეცდები რომ მეც მაგარი საჩუქრები გაგიკეთო. მეგობრებო, ვისაც გინდათ რომ მანანას ამ ყველაფრით გავუკეთო მაკიაჟი, დაწერთ კომენტარებში და გავუკეთებთ. ჩვენ ვისმენთ და არ განსჯით ნაწილი 2 დაიწყე. ბავშვობაში ყულავა ქონდა რა. ხო. და მალავდი ძალიან საგულდაგულოდ და მიგიგენი და ალბათ რავი 5-ან 6 თვეს უგაცვლიდი. როდესაც მაძლევენ ხოლმე ფულს, მაგალითად ლარს რომ სახლს უნდა უყიდო საჭმელი, 3 ლარს დაახლოებით სულ ვიღებ და ვყიდულობ 17 ლარის საჭმელს. ან რაღაცა ეგრე რა. ჩვენ ვისმენთ და არ გავშით, ჩემ ჯერია. ბებო რო გაფენს ხოლმე თეთრ წინდებს, მივდივარ, საუკეთესოებს ვარჩევ, აი ეს ერთმანეთში ვაგორგულავებ და ლეიბის ქვეშ მალავ ხოლმე და მართას აქვს ოფიციალური დავალება მიცემული, რომ როგორც კი დაინახავს, რომ თეთრი წინდები გარეცხილია და გაფენილია, ეგრევე შემომიტანოს ოთახში. სურამში რომ ვისვენებდით ხოლმე, ხო იცი? ხო. მაშინ ვიყავი მგონი 16 წლის მე და 14 წლის შენ რა და მოკედლებული მყავდი შვილი. კან ჩემთან ერთად დადიოდი საერთოდ და ერთმანეთს ნახევარზე ოთახში რო ავდიოდი დასაძინებლად, შენ გეძინებოდა 10 წუთში და მე ვაფშე გავდიოდი. ან მაშინ წენ ცხოვრება რა. დაბადების დღეზე რომ მიკეთებდით სიურპრიზს, რო გეგონათ რომ მე არ ვიცოდი ის რაღაც საჩუქარი, თქვენ რომ მიკეთებდით, ყველაფერი ვიცოდი. საინდა? არ ვიცი, ვიპოვე. ფარდის უკან იყო დამბალი. წინა წელს მართლა რომ მოხვედი და რო თქვი რომ ორივე საკონტროლოში 10-იანები მივიღეო, არ დაგიჯერე და მასწავლებელს დავურეკე და გადავამოწმე. ჩვენ ვისმენთ და არ გავსჯით. ამ წამსაც წეღანაც სახის კრემი გამითავდა ბოლო ერთი კვირა და შენ სასხვარო დამალე ჩქარო.